რა მოხდა ლილოში, წუხელ, ერთ-ერთ კერძო, ირანულ, საწარმოში, ავზიდან, ქლორმა, გაჟონა, მაშველებმა, ავზის, უსაფრთხო, ადგილზე, გადატანა, სცადეს, სწორედ, ამ დროს, ავზიდან, ქლორმა, მეორედ, გაჟონა. დაზიანებული ავზიდან, გამონაბოლქვი, წყლის, ჭავლის, მეშვეობით, გააუვნებელყვეს და ავზს, ონკანი, შეუცვალეს. ამ დროის მონაცემებით, ინციდენტის შედეგად 73 ადამიანი მოიწამლა, მათ შორის ერთი ორსული ქალია, არიან ბავშვებიც და ადგილობრივი მცხოვრობლები. ფლორის გაჟონვის შემდეგ ამ დროისთვისაც მძიმე მდგომარეობაა შემთხვევის ადგილზე სუნი ისევ დგას. მომხდარი შედეგად მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული კერძო სამკერვალო ფაბრიკის 10 თანამშრომელი შეუძლოთ დღეს სამსახურში მისვლის შემდეგ გახდა. გამოძახებული იქნა სამაშველო, სახანძრო და სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური. ფაბრიკიდან დაითხოვეს მუშები, რომლებიც ადასტურებენ მათი თანამშრომლების შეუძლოთ გახდომას. რამდენიმე ადამიანი გახდათ სურდათ, არ ვიცით ეს მოწამვლის შედეგი იყო თუ ემოციის შედეგად იყო. მოვიდნენ სასწრაფომ, გადასვენი გაუკეთეს და ზოგი გადაიყვანეს საავადმყოფოში და ზოგი სახლში. გამოგვიშვეს იმიტომ, რომ მოწამვლის ეს ჰქონდა სიმპტომები იყო. კი ვიყავით სურდათ, მაგრამ ეხლა თვალების წვიდან დაიწყო, ყელის წვა ჰქონდა, გულის შრევის შეგრძნებები და თავის.